დღეს ერთმანეთზე საუკეთესო სტუმრები ყავთ და დააგვირგვინა ერთმა განსაკუთრებულმა სტუმარმა დღევანდელი გადაცემა. ქეთი ხატიაშვილი უკვე წლებია, რაც დიდი წარმატებით ავითარებს ტანვარჯიშის სფეროს საქართველოში და ამ სპორტის გარშემო ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციის მიზნით უამრავ ახალგაზრდა საერთიანებს. განსაკუთრებული მადლობა მას ამისათვის. ქეთი საკუთარი ტანვარჯიშის აკადემიის მეშვეობით ახალ თაობას სპორტის სიყვარულს, დისციპლინას და ჯანსაღი ცხოვრების წესის აუცილებლობას ასწავლის. სულ ახლახან ქეთი საერთაშორისო სერტიფიცირებული მსაჯი გახდა, რაც მის კარიერაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი ამ სიახლესთან დაკავშირებით და იმის შესახებ, თუ როგორ ვითარდება ტანვარჯიში როგორც სპორტი საქართველოში და რა მნიშვნელობა ენიჭება ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესისა და ტანვარჯიშის სახეობათა პოპულარიზაციას, უფრო ცვლად უკვე თავად ქეთისთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც ახლა უკვე ჩვენ სტუდიაშია, როგორც ყოველთვის განსაკუთრებულად და ლამაზად გამოიყურები, თუმცა სულ მინდოდა ეს კითხვა დამესვა შენთვის და აი ახლა გავბედე და დავსვა. ეს ტანვარჯიში ასაკობრივი სპორტია და ჩვენ უკვე ძალიან დავაგვიანეთ, თუ ღირს კიდე რაღაცა თუნდაც საკუთარი ჯანსაღი ცხოვრების წესისათვის. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა რომ ვარ დღეს თქვენთან ერთად, მიხარია. არასდროს არ არის გვიანი, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესი აირჩიოთ და სპორტი და აქტიური ცხოვრება, მაგრამ მხატვრული ტანვარჯიში დიახ, არის ასაკობრივი. პირდაპირ და აი ასეთი სპორტია ჩვენი, ცოტა რთული, მაგრამ ძალიან ბევრი კარგი დადებითი თვისება. მოდი გილოცავთ, შენ გახდი საერთაშორისო მსაჯი, რა გზა გაიარე, რა თქმა უნდა ადვილი არ იქნებოდა, ასე ლამაზად რაც ეკრანზე ჩანს ყოველთვის ასე არ არის. გითხარი ეს გზა, გითხარი რას ნიშნავს შენთვის, ქვეყნისთვის ეს აღიარება და ვის აძლევენ ამ სტატუსებს? დიახ, ეს არის ჩემთვისაც ახალი გამოწვევა იყო, 5 წლის უკან ამაზე არც ვოცნებობდი სიმართლე გითხრათ, მაგრამ საქართველოში ჩვენ გვყავს ორი საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი, ვისაც აქვს პირველი კატეგორია, ეს არის უმაღლესი კატეგორია, ელისო ბედოშვილი და ქალბატონი ბელა კობალაძე. ელისო ბედოშვილი ასევე ჩემი მწვრთნელი იყო. ეს ქალბატონი არის მხატვრული ტანვარჯიშის ევროპის ტექნიკური კომიტეტის წევრი, რაც ძალიან დიდი თანამდებობა არის, ასე ვთქვათ, და როდესაც ჩემი ბავშვები ცოტა წამოიზარდნენ, ახლა 8 წელია უკვე ვარ მწვრთნელი, ნაკრებშიც არის ერთი გოგონა უკვე კაპიტანია ჯგუფური ვარჯიშის და აქვთ მიღწევები, მეც მითხრეს რომ კარგი იქნება თუ შენც ისწავლი და ამ ბავშვებს შენც შენი მხრიდან როგორც მწვრთნელი გასაგებია, მაგრამ როგორც მსაჯიც მიეხმარები. ეს საჭიროც არის, აი ახლა უკვე ესეთი წესია, როდესაც მიდიხარ საერთაშორისო ტურნირზე, აუცილებლად იქ უნდა ჩამოიყვანო მსაჯი. წინააღმდეგ შემთხვევაში არის ძალიან დიდი ჯარიმა, იმ ხელა რომ მაშინ ტურნირზე არ უნდა წახვიდე. და დამასწარი, ნახე, ქართულში მსაჯი და დასჯა ძალიან ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ან ეს მსაჯი ესეთი მკაცრი სახით დგას, არა აი ესეთი რაღაცები მოგიწევს, ანუ შენს? ასეთია, დიახ, მეც აი ამას ვკითხულობდი, რომ როგორი გვერდს გაიცინე, ვერც გაუღიმებ შენ სპორტს მენს, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როცა შენი ტანვარჯიშე გამოდის და ელემენტარულად გინდა ანიშნო, რომ ხო, უფრო კარგი. მაგრამ შენ იცი და არ გაკუფლება, უნდა იჯდე მკაცრად, არ უნდა არავის გახედო, ჩახედო, ხო. და ვაიდა წამოგცე რაღაცა და დასჯადია. დასჯადია, არსებობს სპეციალური პუნქტები, როგორ უნდა მოიქცეს მწვრთნელი, გამომყვანი და როგორ უნდა მოიქცეს მსაჯი. ეს ხსა, ეს როგორ შეგამოწმოს? ხო, დავიწყე სწავლა წესებისთანაც, ძალიან გამიმართლა ის, რომ იყო პანდემია, მქონდა ბევრი დრო, ეს ყველაფერი უნდა დაიზუთხო, ამ სისქეზე წიგნია წესები და ნუ ერთია რომ იზუთხავ, მაგრამ მეორეა კიდე პრაქტიკაში. აი მაგალითად ახლა მეც ძალიან ბევრი ვისწავლე, როგორც მწვრთნელი, როდესაც აი როგორც დამდგმელი ქორეოგრაფი რო ვდგავდი კომპოზიციას, როგორც მსაჯმა სულ სხვანაირად დავინახე თურმე, როგორ ჯობია. აი მაგალითად მარტივად დრო ახსნა, ორი ერთმანეთთან გადამული ილეთი მუსიკალურად თუ ლამაზი იყო, ხო? პამპამ. ხო, აქედან ჯობია თურმე არ დადგას, იმიტომ რომ როდესაც ერთი ილეთი შეასრულა ტანმორჩემ, საჯ შეიძლება იწამიერად გაექცეს ყურადღება, რომ მოვნიშნო და ის ვეღარ დაინახო. ხდება ხოლმე ეს რაღაცები, მეც დამმართნია პრაქტიკაში. ამიტომ ახლა სულ სხვანაირად თურმე ჯობია დადგა კომპოზიცია. უკეთესად, უკეთეს იქნება თუ საჯი წერს წუთნახევარი, აი ასე კომპოზიციას ესეც ვისწავლე და არის გარკვეული სირთულეები, მაგრამ ძალიან საინტერესო. და აი ეს რაც მოყევით ახლა რომ თეორიული და პრაქტიკული ნაწილი სქელი წიგნი, აი მანქანისა რო უნდა აიღო მართვის მოწვევა, ასე რო სწავლო და მერე გამოგცდიან, ასე გამოცდა ჩაბარდა? კი, ასე ჩავაბარეთ, გამოცდა. 4 კომპონენტია, ხო? შესრულება, ანუ სხეულით ილეთებს, აფასებ ტექნიკას, ანუ რგოლით, ბურთით, გურზებით, არტისტიზმს, ტანვარჯიშეს როგორ რამდენად არტისტულია და შეცდომებს. მივიღეთ პასუხები, ნუ მომილოცეს, გავხდი საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი, მე-4 საფეხურიდან იწყება ყველაფერი. ყოველ 4 წელიწადში ერთხელ შეგიძლია მხოლოდ ამაღლება. ანუ თუ მე
მინდა გავხდე პირველი კატეგორია და ვიმსაჯო ოლიმპიური თამაშები ამისთვის ჭირდება 16 წელი და აღვლით თორმეტი. ხო, ნუ მე არა საფეხურსა. 16 წელი რომ და ამასე. ხო ხარ მზად ამის. რა თქმა უნდა, 18 ანუჯის კარეშე ვერ ვიცხოვრებ ზუსტად ვიცი, ამიტომ. ჩვენ 16 წლის შემდეგ აქ არ მეტინა და არ მეტი ჩვენი ქრები ფიგეს. რა ეს ვიდეო რა ციგოდი. არავინ არ აქვს. გითხარი, აი პირველი აი მეოთხე კატეგორიაზე რა უფლებები გაქვს? ანუ სად შეგიძლიათ იმსაჯოთ? მე მეორე მესამე პირველი ოლიმპიადის ტურნირებს მსაჯობ, რომელსაც მსოფლიო აღიარებული FIG ტურნირებია. ეხლა უკვე მიწევს 4 წელი გავიდა და აი ეხლა იანვარში წავალ გამოცდაზე, სადაც უკვე შევეცდები რომ მესამე ავიღო. ოღონდ ისე კი არ არის, უბრალოდ გამოცდა ჩაობარე და გამოცდა. ამ 4 წელიწადში უნდა იარო ბევრ ტურნირზე იმსაჯონ და ჩაგეტო. არ უნდა, კი, რა თქმა უნდა, არ უნდა რაღაცა შეგეშალოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ისტორია ინახება და ეხლა შეიძლება ჩავაბარე, მაგრამ 4 წელიწადში რაღაცა ვერ ვიმსაჯე ერთ-ერთი ტურნირი, ან სადღაც რაღაცა მე მინდა ხო. ახლა პანდემიაზე ვლაპარაკობდა, ხო, პანდემიის დროს იმეცადნე. რაღაცა დადებითიც გქონდა ეთქობა. პანდემიის ბევრი ახსენებს აი პანდემიის დროს. ეს გავაკეთეთ. კეთი რა მაინტერესებს? აი ჩემი დიშვილიშვილი მა დაიწყო ფატრული ტანვარჯიში, არის ძალიან მოწადინებული, აქვს მონაცემები. წრფნელიც უყვარ, წნარი ძალიან სერიოზულად უყურებს ამბავს და ჩვენ ოჯახი ახლა ფიქრობთ, რომ რა ვქნა ну то серьёзноват мидис მიგასწოთ ამას. აი რა ვთქვათ, აი პიროვნულად ბავშვის ჩამოყალიბებაში, აი ფიზიკურად, აი რა უნარებს ავითარებს, აი რას მეტყვით, აი რას მირჩევთ ამის? აქვე დავამატებ, შენ ძალიან დიდი პოპულარიზაცია პირადად, თქვენ დიდი პოპულარიზაცია გაუწიეთ ამ სპორტს და რამდენად გაიზარდა ბავშვების ინტერესი, აი რაც ნანამ თქვა, ესეც რო აი პატარა გადახევას გავაკეთებ, ჯერ თქვენ გიპასუხებთ და შემდეგ მიყვები და კენს გიპასუხებთ, რა თქმა უნდა. აი მართლა ძალიან დიდი პოპულარიზაცია გაუწია ამ სპორტის სახეობას. ჩემმა მოხვედრა რომ ცეკვენ ვარსკვლავებში და გამარჯობა. არის დღესაც YouTube-ზე ეს პროფაილი, სადაც ჩემი მწვრთნელი ერთ-ერთი ყვება, რომ ნუ რაღაც მახასიათებს და ამბობს, რომ აი მანამდე ყავდა ჯგუფში სიტყვაზე 8 ბავშვი და ეხლა ყველა ჯგუფი სავსეა. იმ სამ ნახევარ თვეში იმდენი ბავშვი მევიდა ტანვარჯიშზე, იმდენი ადამიანისთვის დაიმსხვრა ის სტერიოტიპი, რომ ტანვარჯი არის დაკუნთული, დაბალი, სიმაღლეში არ იზრდება, ეს ასე არ იყო და მე გონა დღეს დაამსხვრებდი, რომ ასაკი არ აქვს, მაგრამ არა. მე გულწრფელი ვიყავით თქვენთან და დიახ, ამან ნამდვილად უდიდესი პოპულარიზაცია გაუწია სპორტს. შემდეგ იყო კიდევ ერთი ტანვარჯიში, შემდეგ კიდევ ფაჟავა, სალომე, რომელმაც ასევე მოიგო ეს კონკურსი და ძალიან ყველა სექცია სავსეა და დღეს თუ იკითხავთ, ხო, აი სად მივიყვანო პატარა როა სპორტის სახეობაზე, პირველი არის ტანვარჯიში და ცეკვა. ხო, ეს ქვესვის. და აი ხა ნანამ რაც იკითხა ეგ. ხო, თქვენ რაც იკითხეთ? ნუ პირველ რიგში მე კითხავთ, რამდენი წლის არის თქვენი? შვიდის არის, რვის გახდება იანვარი. ჯერ ძალიან ადრეა იმაზე ფიქრი. აი იქ, როდესაც უკვე გახდება ის სრულფასოვანი, ხო, იუნიორი ან სინიორი 14 წლიდან. რა მოხდება? მაგრამ ეს მართალია, რომ თუ სერიოზულად გვინდა რომ რაღაცას მიაღწიოთ, ამ ასაკიდანვე უკვე უნდა იაროთ არა კვირაში 3ჯერ თითო-თითო საათი, არამედ კვირაში 5-6 დღე. ეს ნამდვილად ასეა. ზოგს ჭირდება უკვე 4 საათი დარბაზში გაატაროს, ნუ ზოგს სხვანაირი ბუნება აქვს და 2 საათიც ფიზიკურად 100%-ით მაქსიმალურად იხარჯება და 2 საათში ასწრებს ყველაფერს, რასაც სხვა 4 საათში. და ვიცით რა არის, რას ანვითარებს ახლა გეტყვით. მე აი მშობლებს რომ მარტივად გავაგებინოთ, რა არის ეს ჩვენი სპორტი, ესე კი ფერადია და ძალიან ლამაზია და ყველა გამიმებულია წითელი ტუისაცხებით, მაგრამ ამის უკან იმ ხელა შრომა დგას. ძალიან აი მარტივად რომ გავაგებინოთ ხოლმე მშობლებს, მე ვეუბნები, ბალეტს მიამსგავსეთ. დისციპლინა, სიმკაცრე, შიმშილი, არა დაბადების დღე, არა ექსკურსიები, არა ამე სერიალის ხურება. ეს ყველაფერი უნდა დაიწყოს. მაგრამ მოიცეთ, ეს რამე გამიჩნდა უცებ ხალხს, როგორც რა გენდერი როგორ არის? არიან მამაკაცები, იმიტომ რომ მამაკაცების ტანვარჯიშიც მე მინახია ოლიმპიურ შეჯიბრებს, ესეთი არის, ხო, ძალიან მიმზიდველი. თუ გვაქვს ქართველებს ამ ხელ წარმატება? არა, ეს არის სპორტული ტანვარჯიში, სადაც ჩვენ ვხედავთ კაცებს ორძელზე, ხო, თავისუფალი, ხო, მაგრამ ქართული ტანვარჯიში არის მხოლოდ გოგონებისთვის და სხვათა შორის მე სულ მეშინია ხოლმე ხა პარიზის ოლიმპიური თამაშები იყო გენდერულად თითქმის 50-50 დაბალანსებული და ჩვენ რაღაცა ხوار გვემუქრებათ ხო ვიცახთ იმიტომ რომ ჩვენთან ვიჭები არ არიან მე რა მაინტერესებს სიყვასთან ასოცირდება ძალიან ისეთია მხატვრული ხო სპორტი თამაშში შეიძლება ხდება უფრო მამაკაცი რომელიც ამას პოპულარიზაციას გაუმარჯვა მაგრამ მე არ მინდა
და ეს სტუმრობა დამთავრდეს გიორგისთვის უიმედოდ. Да, მოდი დავკვირდეთ. Თუ ბურთს ასე ვერ ჩამოატარებ, ლენტას მაინც ხო იზა, ლენტს მაინც ხო იზა. აუცილებლად გაუცილებლად გამოგივათ. რაღაც შედეგს მივიღებთ, მოკლედ. გეთი, რა მაგალითებს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პოპულარული გახდა და მართლა ჩემს გარშემოც, ჩემს ოჯახის და ჩემი დიშვილიც მაგალითად როგორც ნანასი. ხო, ერთად დადიან. ყველა ბავშვი პირველი ეტაპი თუ აპირებს ან თუ უნდა სპორტსერული არის ანვარჯიში ყოველასთვის ერთ ძალიან გასახარია, მაგრამ კიდევ რა პრობლემებია და აი რა როგორ შეიძლება რომ უფრო მეტად განვითარდეს და სამომავლოდ რა შედეგი შეიძლება მივიღოთ. კი ბატონო, აი დღეს ახლა რა პრობლემებსაც ვაწყდებით, ხო, საერთაშორისო ტურნირებს ეს პატარა ბავშვები დაყვავს, იგებენ ძალიან ბევრი მედლები ჩამოგოქ, მაგრამ აი მე ამბობენ ხოლმე სად გაქნენ თქვენი პატარა ტანმოვარჩები? ან აი გდიდებში იქითკენ, რატომ არ მოდიან, რატომ არ მოყვებიან ბოლომდე? აი რა კითხვაც თქვენ დასვით. იმიტომ რომ როგორც გითხარით, უკვე საჭიროა ცოტა დიდი რო გახდება, ხო, ტანმოვარჩი, არა 4, არამედ 6 საათი დახარჯო სარბაში. დისციპლინას ყველა ვერ უძლებს და ეს ჩემ შულზეც გავიარეთ, იცით, აი დედა მთელი კლასი მიდის სიტყვაზე, ყავის დასალევად, ხო, ცივი ყავა ნაყინით, მეც არა, არ შეიძლება. და ძალიან ეს არიან ბავშვები, ერთეულები, რომლებიც მზად არიან ყველაფერზე, თქვა, ნუ არის რომ ოღონდ აი სპორტ დარბაზში მიიყვანო და ავარჯიშო. რატო ეს ქართულ ხასიათშია? ეს ის მაინდა ქართულ ხასიათშია. აი ცოტა ქართულებს ეს ჭირს, რომ ცოტა აი ესეთ, ხო, ხო, აი ესეთ სპორტებში. აი ბებიების ინსტიტუტი კიდე მიყვარს ხოლმე, თქვა, შაბათკვირას წავიდა, მოვიდა ოშაბათს მომატებელი. რატო ბებიასთან იყო? ბებია მაჭაპუში იყო. ხო, ვიცი, მოვასწრეთ აკადემიის გეგმები, გვითხარით, რომ ბებია. კი ბატონო, და უცებ აქვე იმასაც კეთოთ, რომ მე უწევთ ბავშვებს სწავლის დანებება და ეს არ არის კარგი და კიდევ ამიტომ ხდება მე რომ ამ სპორტს ნელ-ნელა შორდებიან, იმიტომ რომ სკოლაში არის რომ ძალიან რთულია და სპორტული ესეთი გიმნაზიები თბილისში ძალიან ცოტა კი არა და თითქმის არ არის და გეგმებს რაც შეეხება, ჩემი ძალიან დიდი სურვილია რომ ჩვენ გქონდეს ჩვენი სპორტული დარბაზი და არ ვიყოთ აი ესე იჯარით სკოლებში, იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ჩვენი სპორტული დარბაზი გვექნება და ამას აუცილებლად მივახწევთ, ეს არის ჩემი მიზანი, სადაც ვმუშაობ. მაშინ კიდევ უფრო ბევრი წარმატებული სპორტსმენი ყოლება და სკოლასაც უფრო შევუწყობთ ხელს, არა მარტო საღამო საათებში ვიმუშავით, მოკლედ გეგმები ძალიან დიდია და ძალიან დიდ წარმატებას გიმადლობთ და მადლობთ. განსაკუთრებული მადლობა, იმიტომ რომ ყოველგვარი ისეთი სატრაგედიოს გარეშე დიდ ეროვნულ საქმეს აკეთებთ, ჩვენს ახალგაზრდობას ემსახურება და დარწმუნებული ვარ, სულ მალე სპორტული მოედნის პრეზენტაციაზე მოგვიწევთ. ნამდვილად მადლობა.